ცხელ ტაფაზე დავასხათ ზეთი, ჩავალაგოთ კატლეტები. შეგახსენებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარებათ ჩვენი რეცეპტები, გამოიწეროთ არხი, ეს ჩვენ დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომ მუშაობაში. განსაკუთრებით დიდი მადლობა იმათ, ვინც გვიყურებთ და სარგებლობთ ჩვენი რეცეპტებით. შევწვათ ორივე მხარეს, საშუალო ცეცხლზე. ამოვიღოთ. გამოდის საუცხოო, ძალიან გემრიელი კატლეტები. უხდება როგორც აჯიკა, ასევე სხვა სოუსები. ეხლა მე თქვენ დაგემშვიდობებით, ძალიან გამახარებთ თუ რეცეპტი მოგეწონათ და ვიდეოს დაალაიქებთ, ასევე.